ახალი დარგული ბაღი 1-2 წლის აქ არის ბლები კიდე სხვა კურკოვნები მაგრამ როგორც ვაკვირდები აქ არის სულ სხვა სირთულე ჩვენ მოვედით გასასხლავად მაგრამ გასვლასთან ერთად სხვა სირთულე დაგხვდა და მინდა რომ მებაღებმა ეს გაითვალისწინოთ აი შარშან აქ თურმე ეს მცენარეები სარზე აუკრავთ და ნახეთ რა სურათი მიიღეს აი ნახეთ ეს შესულია უკვე მცენარის ქსოვილში აი მერქანშია შიგნით შესული აი ეს კატეგორიულად დაუშვებელია და საერთოდ არ შეიძლება ასეთი ბაწრით მისი შეკვრა იმიტომ რომ დროთა განმავლობაში აი ნახეთ აბა ზევით ნახოთ ზევითაც იგივე სურათია ნახეთ აი ნახეთ ეს უნდა გასწორდეს აუცილებლად. მერე აქ უკვე საკვები არ მიდის, აქედან იქნება მერე წვენის დენა, გუმოზი, შეიძლება საჭირო გახდეს ამისი ჩაჭრა, რომ გამოვათავისუფლოთ. ნახეთ რა სურათია, გუმოზი, წვენის დენა. აი, აუცილებლად უნდა გამოვათავისუფლოთ. ნახეთ როგორი სურათია. აი ჩვენ დაგჭირდა ამისი ჩაჭრა იმისათვის რომ ეს მთლიანად გავათავისუფლოთ. აი როგორი სურათი მივიღეთ. აი ეს იყო შესული შიგნით, გამოთავისუფლდა. ეს ამ ადგილას გადაწყდება თუ ასე გაგვეჩერებინა ეს აუცილებლად გადაწყდებოდა ხვალზე. ახლა ეს წელს ვეგეტაცია როგორც დაიწყება, ნელ-ნელა შეიზრდება. უკიდურეს შემთხვევაში ჯობია ეს გადავჭრათ, ვიდრე ასე დავტოვოთ. აბა ქვევით ნახოთ რა მდგომარეობა, ქვევითაც დაახლოებით იგივე სურათია. ამიტომ პირველ რიგში, აი ნახეთ აქაც შეზრდილია. ერთი წელი საკმარისია რომ შეიზარდოს. პირველ რიგში არ შეიძლება ასეთი ბაწრით შეკვრა, ასეთი ბაწრით შეკვრა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც ის სულ რამოდენიმე თვით გინდა დაამაგროთ. ჩვეულებრივ მისი დამაგრება ხდება აი ესეთი რეზინირებული ბაწრებით. ის არ შედის შიგნით მცენარეში, იმიტომ რომ თვითონ წელვადია მოგეხსენებათ და აი ასეთი სახით როცა ჩვენ მას შევკრავთ და კიდევაც რომ გამსხვილდეს ეს და გამსხვილდება კიდევაც შესაბამისად ესეც იწელება და მცენარისათვის ზიანი არაა. ეს სიცხეში და ყინულში არ ფუჭდება და რამოდენიმე წელი ძლებს. ვთხოვთ ეს გაითვალისწინეთ, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს შემთხვევები, როდესაც მავთულიც კი შიგნით და უკვე ხე დიდი გახდა განსაკუთრებით წიწოვნები და მერე ხდება მისი გადატეხვა. იმიტომ ეს გასათვალისწინებელია. ასეთი სურათია ბევრ ადგილას. აბა მობრძანდით, აბა ნახეთ, აი აგერაც იგივე სურათია. ნახეთ, აგერაც იგივე სურათია. აბა წამობრძანდით, ნახეთ, აგერაც იგივე სურათია. ამიგეთ, აგერაც იგივე სურათია. აი აგერაც. საერთოდ საკითხავია ეს შეთეთრებულია შარშანდელი კირით და რა საჭირო იყო ეს, მაგრამ ამაზე ჩვენ ცალკე ვიდეო გვაქვს. ახლა ამ თემას ჩვენ ისევ თავიდან არ შევდგებით და გთხოვთ ეს მომენტები ყველა გაითვალისწინოთ ბაღში.